2018 წლის 1 მაისიდან დახურულ სივრცეში თამბაქოს ნაწარმის, მათ შორის ელექტრონული სიგარეტის და ჩილიმის მოწევაც აიკრძალება. აკრძალვა შეეხება ფაქტობრივად ყველა დახურულ სივრცეს, გარდა კერძო საცხოვრებელი ბინებისა თუ ისინი ოფისებად არ გამოიყენება, კაზინოებისა და სიგარბარებისა, სადაც მხოლოდ სიგარის მოწევა დაიშვება და არა სიგარეტის. მოწევა ასევე არ აიკრძალება სასჯელ აღსრულებით დაწესებულებაში, სადაც ხელმძღვანელობას ინდივიდუალურად შეუძლია დახურულ სივრცეში თამბაქოს ნაწარმის მოხმარება დაუშვას ან აკრძალოს. გამკაცრებულ რეგულაციებთან დაკავშირებით მოქალაქეების დამოკიდებულება პოზიტიურია. 1 მაისიდან მოწევა იკრძალება დახურულ სივრცეში. როგორ შეაფასებთ? კარგი იქნება. აი რატო, არგუმენტი რა არის? ჯანმრთელობისა გაიერა ხო? მე არამწეველი ვარ და ახლა ზოგიერთი ხარი ქალბატონები არიან მოკაცები, რომელსაც აზრხებთ ეს სუნი იქნება თუ ეს მდგომარეობა და კარგი მომხრე ვარ იმისა, რომ აიგიძახოს. დოლმე. რატომ და არის არგუმენტი? სხვისთვისაა, პირველი ის ხელი შეიძლება. ჩემი აზრია, რომ საკუთარი მის სურვილების გამო სხვა უნდა შეეწყო. არნერს პერუში და არნერს საკუთარში. ამდენად აწუხებენ სხვებს. 1 მაისიდან მოწევა იკრძალება დახურულ სივრცეში. აა. როგორია თქვენი მოსაზრება? ფრინვაი. უნდა იკრძალებოდეს დახურულ სივრცეში. აგუდულია ხალხი იქანა 50-60 კაცი ზიზდა. ყველა რომ მოწევს არა, სორი. კარგია, ვეთანხმები. იმიტომ რომ ცუდად მოქმედებს ბავშვიზის, თუნდაც კაფეში იყო, ბავშვიზის, ქალიზის, ვინც არ ეწევა და ცუდად მოქმედებს. მე უნდა გავამკაცროთ კანონი, რომ ეფექტური გახდეს. ხო და მკაცდება, იკრძალება 1 მაისიდან. კი, ვიცი, კი. გასაგებია. კარგი იქნება, კარგი თავზე. როგორ გადაეჩვევიან, დედი ყველანაირ უზნეობას მიეჩვია, ქართველი უკვე 30 წელია. მაგას თუ კი გადაეჩვევიან, შვილო მივესალმები. ფიზიკურად და მორალურადაც დაიცვება ადამიანის ორგანიზმის აღდგენა და კარგად ცუდია სიგარეტი და განსაკუთრებით ეხლანდილი სიგარეტები. შიგნით სულ საწამლავებია. გამოკითხულ მოქალაქეებში არიან ისეთებიც, რომლებიც კანონს მიესალმებიან, თუმცა მის ეფექტურობაზე ნაკლები მოლოდინები აქვთ. მათი თქმით, არ არის გამორიცხული, რომ კანონის აღსრულება ვერ მოხდეს. პრინციპში კარგია, მაგრამ როგორ შევეგუებით, ეგ სხვა საქმეა. თქვენ შეიძლება კანონი არ აღსრულდეს? მე მგონი გაუჭირდება. ქართველები, შვილო, ადამიანს დიდი კანონმორჩილი ხალხი არა ვართ. ზოგიერთი არ ეწევა სისტემატიურად, მაგრამ დალებს უნდა იმან გააბოლა, იმან გააბოლა და უნდა. სამაზე ვიდეს ახლა მაშინ რესტორანში მაშინ უნდა იყოს სპეციალური კუთხე. ერთ-ერთი შეიძლება პრობლემა ეს იყოს, რომ აი კერძო საკუთრება მე მაქვს ჩემი დაწესებულება, სადაც მე უნდა მქონდეს უფლება, რომ როგორც კერძო საკუთრების ფლობელს კონდეს კიდე სიგარეტსაც მოუწევ და მარკოჰოლს დავლევ, ან იგივე შემთხვევაში ჩემი უფლება უნდა იყოს ისიც, რომ მე აგრძალო და სიგარეტი არავინ მოწიოს ჩემს დაწესებულებაში. და საჯარო დაწესებულებები რაც არის, თქვა და სკოლები, უნივერსიტეტები, ნუ მრავალი ასეთი, იქ რა თქმა უნდა უნდა იგრძელებოდეს და მივესალმები ამ კანონს. ზოგადად კარგია, როცა ეს კულტურა ჩამოყალიბდება, ნუ სიგარეტი სად უნდა მოვწიოთ, როგორ უნდა მოვწიოთ. რა კანონის ეფექტურობის მოლოდინი? ახლა კანონის ეფექტურობის მოლოდინი რო გითხრათ ასეთი, ხო, მაინდამაინც ჩვენთან რამდენად არის კანონები ჩვენთან, რომ თავიდან კრაჩობილია და კი არის კანონი დევს, მაგრამ არავინ არაფერს დაგიძინეთ. მაგალითად კანონი და ხა მაგალითად უადგილო ადგილზე გადასვლა ჯარიმით და რაღაც ადმინისტრაციული საჯელით იჯდება, მაგრამ შესაძლოა კანონმაც იგივე ბედი გაიზიაროს. არ ვიცი, რამდენად ისეთ მოკიდებს ხელი ამას თვითონ სახელმწიფო, იმაზეა დამოკიდებული ალბათ, რამდენად ეფექტური იქნება ჯარიმების სისტემა. ახალი რეგულაციების მიხედვით 300 პინძლო ბიზნეს ობიექტი, რომელიც კანონს არ აღასრულებს, პირველ ჯერზე 500 ლარით, ხოლო დაუმორჩილებელი მოქალაქე 100 ლარის ოდენობით დაჯარიმდება. ბიზნეს ობიექტების წარმომადგენლები ახალი რეგულაციების ამ ფორმით ამოქმედების შემთხვევაში შესაძლო ფინანსურ ზიანზე საუბრობენ, რაც მათ მომხმარებლის დაუმორჩილებლობით შეიძლება მიადგეთ. ხო, მაგრამ ალბათ მომხმარებელსაც ეცოდინება, რომ მან არ უნდა მოწიოს, მაგრამ ის რომ მიუხედავად იმისა, რომ მე გავაფრთხილებ და მეც დავჯარიმდე, ჩემთვის ცოტა მიუღებელია და გაურკვეველია, იმიტომ რომ მე მგონი ამაზე ბევრად მნიშვნელოვანი პრობლემებია, რომელიც უნდა მოაგვაროთ. სწორია ეს ვაიკრძალება? იცით რა არის, სწორი არასწორია, ხო, ზოგადად მიუხედავად იმისა, რომ მე წეველი ვარ, არასოდეს არ გამიწევია ამის პროპაგანდა, რომ ვინმე მოწიოს, მაგრამ მეც მაქვს ჩემი უფლებები, იმიტომ რომ
ნუ რა ვქნათ ახლა? ვინც ვეწევით, ხო, არ ნიშნავს იმას, რომ იმიტომ ვეწევი, რომ შენ დაგაზარალო და უშვათ, მაგრამ რა ვიცი, ვეცდებით, რომ კანონს დავემორჩილოთ, მაგრამ კანონს თუ ისე მოარგებენ საზოგადოებას, რომ არც ერთი მხარის უფლება არ იყოს დარღვეული, ჩემთვის რა თქმა უნდა უფრო მისაღებია, იმიტომ რომ რაღაცა ცოტა რაღაცები ვერ გავიგეო, რომ არ მოგატყოთ ახლა, რომ რაღაცა იმის გამო მეც და ჯარი მდედა, მარტო ჯარი იმის გამო იქნებ ჯანდაცვა უნდა ჩაერთოს და სხვანაირად უნდა მივიდეთ იქამდე, ვიდრე მხოლოდ ჯარიმით და შიშით, არ ვიცი. მავნე ჩვევა, რომელიც ყველა ორგანოს აზიანებს და სიცოცხლის ხანგრძლივობას დაახლოებით 10-15 წლით ამცირებს. ასეთია თემაზე ექიმ ასმათ მაჩიტაძის განმარტება. ის ასევე პასიური მოწევით მიყენებულ ზიანზეც ამახვილებს ყურადღებას. თითქმის არ არსებობს ადამიანის ორგანიზმში ორგანოთა სისტემა, რომელზედაც უარყოფით გავლენას არ ახდენდეს თამბაქო. და ეს გავლენები პირდაპირ პროპორციულია იმისა, თუ რამდენად ხშირად მოიხმარს ადამიანი. ანუ პირდაპირ პროპორციულია სიგარეტის ღერების რაოდენობასთან. და რაც უფრო მწეველია პიროვნება, მით უფრო მეტ დარტყმას აყენებს იგი საკუთარ ჯანმრთელობას. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია თამბაქოს უარყოფითი როლი ათეროსკლეროზის განვითარების პათოგენეში. დამზიანებელი ეფექტი აქვს გულ-სისხლძავთა სისტემაზე. თამბაქოს მოხმარებას უკავშირდება ნაადრევ ასაკში მიოკარდიომის ინფარქტი, არტერიული ჰიპერტენზია და ონკოლოგიური კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია თამბაქოს როლი. თამბაქო საშიშია ჩვენთვის არა მარტო მწეველებისთვის, არამედ იმ ადამიანებისთვისაც, რომლებიც ითვლებიან პასიურ მწეველებად, ანუ იმყოფებიან იმ გარემოში, სადაც აქტიურად ეწევიან თამბაქოს. რამდენად ეფექტური იქნება კანონი და შეასრულებს თუ არა ის მიზანს თამბაქოს მომხმარებელთა რაოდენობის შემცირებაზე, ამას უახლოესი მომავალი აჩვენებს. ამჟამინდელი სტატისტიკა კი ასეთია: საქართველოს თამბაქოს ეპიდემიის გავრცელების მხრივ ევროპაში მეორე, სოფლიოში კი მე-11 ადგილს ადგას.